Batumis Demokratiuli Chartulobis Centris da Asociatsia Tavispel Jurnalista Sakhlis Organizebit Ajaris Avtonomiuri Respublikis Mtavrobis Tavmjdomari Archil Khabadze Arasamtavrobo Sektoris Zarmadgnebsa Jurnalistebs Shekhvta. Shekhvda Kitkva Pasukhis Rezhimshi Tsarimarta. Tavrobis Tavmjdomarem Saumaulo Gegmebze Isaobra Ormkhlevi Shekhvdraze Quradgeba Regionshi Arsebul Mdgomareobaze da Mesame Sektorisa da Mtavrobis Urtiertobis Perspektivaze Gamakhvilda. Пасухები მეტნაკლებად დამაკმაყოფილებელია გამომდინარე იქიდან რომ დრო არ მოგცა იმის საშუალება ყველა საკითხი გაგვეხილა საკმაოდ კარგი ინიციატივაც წამოვიდა თუნდაც იქიდან გამომდინარე რომ თუნდაც ორ თვეში ერთხელ მაინც მოხდეს საინიციატივო ჯგუფებთან შეხვედრა ვიცით რომ საკმაოდ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს აჭარის რეგიონში ჩვენ დარგობრივად თუ სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით თხოვე არასამთავრობოებს რომ მათ ინიციატივით ფორმატით შეთანხმებული იყვნენ იქნება ეს თვეში ერთხელ ორ თვეში ერთხელ თუ სხვა იმიტომ რომ არის საკითხები რომელიც სპეციალისტებიც უნდა მოიწვიოთ მთავრობისგან და სამინისტროებიდან ვინც ალბათ უფრო ყველაზე მეტად კომპეტენტური იქნება იმ შეკითხებისთვის